დღევანდელი პრაქტიკა სახელწოდებით სამ დონეზე გაწმენდა. ვფიქრობ, რომ ძალიან ეფექტური იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანს დაუგროვდა გადაუმუშავებელი ემოციები, დაუგროვდა ზედმეტი ენერგია ან არაეკოლოგიური, არაეფექტური ფიქრები საკუთარი თავის, სხვების ან სამყაროს შესახებ. ამ შემთხვევაში ადამიანის სასიცოცხლო ენერგია იხარჯება იმ გადაუმუშავებელი რეაქციების შეკავებაზე ან იმ შინაგანი მსჯელობის და ფიქრების შეკავებაზე, რომელიც უკვე ადამიანისთვის არანაირ რესურს ან სარგებელს არ წარმოადგენს. ასეთი მდგომარეობა გავს ოთახს, რომელიც სავსეა ზედმეტი არასაჭირო ნივთებით. ეს ნივთები ავსებენ სასიცოცხლო სივრცეს და არაძლევენ ადამიანს კომფორტის შეგრძნებას. ზუსტად ასე შინაგანი დისკომფორტის გამომწვევი ხდება ჩვენი გამოუხატავი ემოციები ან არაეკოლოგიური ფიქრები. მაშ როგორ უნდა გავწმინდოთ საკუთარი სხეული ზედმეტი ემოციებისა და ფიქრებისგან? ამ პრაქტიკის ჩასატარებლად გთხოვთ კომფორტულად დაჯდეთ და თქვენი ტერფები სწორად დადგათ იატაკზე. გააკეთეთ რამდენიმე ღრმა ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და მოდუნდეთ. წარმოიდგინეთ, რომ თქვენს ზემოთ ჩნდება ლამაზი დიდი შხაპი. და ამ შხაპიდან ახლა წამოვა წყალი, რომელიც პირველ დონეზე გაასუფთავებს თქვენს სხეულს. ის გაასუფთავებს თქვენს ფიზიკურ სხეულს და აკვირდით, როგორ ეხება თბილი სასიამოვნო შხაპის წყალი თქვენს სხეულს და ათავისუფლებს თქვენს სხეულს ზედმეტი დაძაბულობისგან, დაჭიმულობისგან. დააკვირდით, როგორ ეხება თქვენს თავს და კისრის ზონას და წმენს მას დაძაბულობისგან. როგორი მსუბუქი ხდება ეს ზონა და თანდათან ეს წყალი ჩამოდის ქვემოთ, რეცხავს თქვენს დაძაბულობას წელის არეში, კიდურებში, გულმკერდში, მუცლის ღრუში, ფეხებში და თქვენ აკვირდებით ტერფებს და ელოდებით, სანამ წყალი ბოლომდე გაიწმინდება და ჩამორეცხავს მთლიანად თქვენს სხეულზე არსებულ დაძაბულობას. დაუთმეთ ამას დრო, დააკვირდით, როგორ დუნდება თქვენი სხეული, როგორ იწმინდება თქვენი სხეული ზედმეტი დაძაბულობისგან. დააკვირდით, რომ დაძაბული რჩება მხოლოდ ის კუნთები, რომელიც თქვენი პოზის შენარჩუნებისთვის არის აუცილებელი, დანარჩენი კუნთები კი სასიამოვნოდ დუნდება და მათში ჩნდება სითბოს სასიამოვნო ენერგიის მოძრაობის განცდა, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ემოციური დაძაბულობა თანდათან ტოვებს თქვენს ფიზიკურ სხეულს. და როდესაც წყალი გაიწმინდება, თქვენი შხაპი მეორე დონეზე გადავა და დაიწყებს თქვენი სხეულის ემოციური ნაწილის გამორეცხვას. დააკვირდით, როგორ აღწევს თბილი წყალი თქვენს ემოციებში
და გამორეცხავს იმ გადაუმუშავებელ ემოციებს, რომელიც დაგიგროვდათ ამ პერიოდის განმავლობაში. Და კვლავ აკვირდებით ტერფებს და ელოდებით, სანამ ტერფებიდან სუფთა წყალი არ წამოვა. დააკვირდით, როგორია თქვენი გადაუმუშავებელი ან გამოუხადავი ემოციები. თქვენ შეიძლება დაინახოთ გარკვეული ფერი. Და ეს ფერი იქნება იმ შეკავებული ემოციის შესაბამისი, რომელიც დაგროვდა თქვენ სხეულში. დაელოდეთ წყლის გასუფთავებას. როდესაც წყალი გაიწმინდება, გადადით შემდეგ შრეზე და აკვირდით, რომ წყალი აღწევს უფრო ღრმად თქვენს გონებაში და თქვენი სხეულიდან არაეკოლოგიურ აზრებს გამორეცხავს. ეს შეიძლება იყოს ნეგატიური აზრები საკუთარი თავის შესახებ, სხვა ადამიანების შესახებ ან სამყაროს შესახებ. Ну, ცდილობთ დაიჭიროთ ეს აზრები. Убралот миецит шхапс თქვენი აზრების გამორეცხვის საშუალება და დააკვირდით, როგორი წყალი გამოდის ტერფებიდან. Როგორ გამოიყურება ის ნეგატიური აზრები, რომელიც წყალს გამოაქვს თქვენი მენტალური შრიდან. თქვენ შეიძლება დაინახოთ გარკვეული ხაწარმოდგენები ან სიმბოლოები. Ну, ცდილობთ გაშიფროთ ეს სიმბოლოები. Убралот დაემშვიდობეთ მათ, რადგან შხაპი გამორეცხავს მხოლოდ თქვენთვის უსარგებლო აზრებს. აზრებს, რომლებიც არ გაძლევენ წინსვლის და განვითარების საშუალებას და რაც უფრო ნაკლებია ესეთი აზრი თქვენს მენტალურ სხეულში, მით უფრო მეტი ადგილი ჩნდება ახალი ეფექტური აზრებისთვის, რომლებიც თქვენს წარმატებულ მეს შექმნიან. დაელოდეთ, სანამ წყალი ბოლომდე გაიწმინდება და როდესაც პროცესი დასრულდება, შხაპი გაქრება. დააკვირდით, რას გრძნობთ სხეულში, როგორ იცვლება თქვენი შეგრძნებები და გააგრძელეთ ცხოვრება. მე გირჩევთ ამ პრაქტიკის პერიოდულად გამეორებას, რადგან ჩვენი ცხოვრების სტილიდან გამომდინარე გარდაუვალია გარკვეული ემოციების დაგროვება, გარდაუვალია გარკვეული ნეგატიური აზრების შექმნა ან აღმოჩენა. Да, карги იქნება თუ ასეთ რიტუალს, ასეთ პრაქტიკას შემოიღებთ თქვენს რუტინაში, თუნდაც თვეში ერთხელ. Да, ამით მისცემთ საკუთარ ემოციურ და მენტალურ ნაწილს გათავისუფლების და გაწმენდის საშუალებას.